საქართველოს თითქმის ყველა კინოთეატრში სეანსების უმეტესობას რუსული გახმოვანებით გვთავაზობენ. Რა არის ამის მთავარი მიზეზი? აქვსთ რა ქართულმა ყურებას მშობლიურ ენაზე გახმოვანებული ფილმების ყურების მოთხოვნილება. Ამ თემაზე საუბარს კინოკრიტიკოს ბატონ გიორგი მასალკინთან ერთად განაგრძობთ. მოგესალმებით ბატონ გიორგი. მოგესალმებით ბატონ გიორგი. პირველივე კითხვა მინდა დაგისვათ. სანამ კითხვას დამისვამდეთ, მე არ ვარ კინოკრიტიკოსი. მე ვარ კინომოყვარული და პროფესიით პროფესიის მასწავლებელი. შეიძლება დადიხართ კინოთეატრებში. იშვიათად დავდივარ კინოთეატრებში სამწუხაროდ. და რა არის ამის მიზეზი? თან მივეკუთვნი იმ თაობას, რომისათვის კინო ძალიან ბევრ ამას წარმოადგენდა, პლანეტ ყველა იყო გადაცებული კინოთი, მახსოვს რიგები, მახსოვს რო კვირაში 5-6 ფილმს ვნახულობდით ხოლმე. რა განაპირობებს ამას? ეგ მაგალითს მოგიყვანთ. მე მაგათაც ვარ თბილისში და მინდა ვნახო კინო. მე ვიცი რომ თუ მე წავალ თქვა რუსთაველის კინოთეატრში, მე იქი დამხვდება. Ну, вот კარგი სივრცე, სადაც არის კაფეები, სადაც არის მაღაზიები, სადაც თითქმის ერთდროულად სხვადასხვა სივრცეში გადის 5-6 ფილმი. ანიმაციური, სერიოზული, კომედია, ანუ მე თუ გადავწყვიტე, თქვა წავიდე კინოში, მე აუცილებლად ნახავ იმ პროდუქტს, რომელიც მე მომეწონება. ბათუმში ვცხოვრობ, ბათუმში არის ერთი კინოთეატრი, მოგეხსენებათ აპოლო, სადაც არის ერთი ეკრანი და ხშირად გადის ერთი ფილმი, თქვა ერთი კვირის განმავლობაში და ბუნებრივია, შეიძლება თუ ის ფილმი მე არ მომწონს, ამერჩევით ფილმის გარეშე. ეს არის ჩემი აზრი. პრემიერები გადის ერთადად ერთი კვირის განმავლობაში. ერთი კვირის განმავლობაში. შემდეგ უკვე აღარ გვაქვს საშუალება რომ დავიდეთ. დიახ. ეს არის ერთი მიზეზი, ანუ არ არის სათანადო შეთავაზება. შეთავაზება, რომელიც წარმოშობს მოთხოვნას, ხო? და მეორე მიზეზი მაინც არის ბილეთების ფასი. რომელიც არის საკმაოდ მაღალი. ისეთი ღონისძიება, როდესაც დადიხარ მეგობრებთან ან ოჯახის წევრებთან ერთად და პრინციპში არც ისე ძვირია ჩვენი ბილეთები კინოთეატრებში, მაგრამ თუ შემოსავლებს გავითვალისწინებთ, რომელიც ჩვენ მოსახლეობას გააჩნია, მაინც ეს ძიმე თვითია. აი, მე ვიტყოდი, რომ ეს ორი მიზეზია, რომის გამოც საინტერესოა, რომელ ენაზე ანიჭებთ უპირატესობას ფილმის ყურებას. აი, ცოტა რთული შეკითხვა. მე შენიშნა ერთი ასეთი ნიუანსი, მათ შორის ახალგაზრდებშიც კი, რომლებმაც უკვე რუსული ლამის დავიწყებული აქვს და უფრო იციან ინგლისური და ნუ თავისთავად ქართული, მათაც ხშირად უჩვენიათ ნახონ ფილმები რუსულ ენაზე. და თქვენ გაქვთ თქვენ კინოკლუბი, რამდენად არის მოთხოვნა ქართულად გახმოვანებულ კინოზე და ძირითადად რა ენაზე გახმოვანებულ ფილმებს აჩვენებთ? სხვათაშორის რეცეტა 50-50-ზე არის ხალხი, რომელიც მეუბნება რა ენა ქართულად მაშინ მე არ მოვა. რატომ არ მოწონს ქართული დუბლაჟი? მაგრამ რადგანაც არსებობს რეგულაციები, ჩვენ ბოლო დროს გადავწყვიტეთ, რომ მხოლოდ ქართულ ენაზე გავუშვათ ფილმები და ბუნებრივია განვისთით დეფიციტს. ანუ მომხმარებელი შემცირდება. ჯერ არა, მაგრამ სავარაუდოდ შემცირდება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს სათანადო დონეზე. ორი პრობლემა, პირველი, რაოდენობა ფილმების არ არის ნათარგმნია და მეორე დუბლაჟის ხარისხი. ბატონო გიორგი, თქვენ ახსენეთ, რომ ახალგაზრდების უმეტესობასაც ურჩევნია უყუროს ფილმს რუსული გახმოვანებით. ჩვენ დავინტერესდით ამ თემით. დღეს მე ვიყავი გასულ ეგრეთ წოდებულ ქუჩის გამოკითხვაზე. გამოვიკითხე ძალიან ბევრი ადამიანი და დიახ, შეგვიძლიათ ერთად ვიხილოთ მიღებული შედეგები. დღეს ბათუმის კინოთეატრში შესაძლებელია ორი მულტფილმის და ორი ფილმის ნახვა. მულტფილმების ნახვა შესაძლებელია როგორც ქართული, ასევე რუსული გახმოვანებით, ხოლო ფილმების მხოლოდ რუსული გახმოვანებით. საინტერესოა, რომელ ენაზე გახმოვანებულ ფილმებს ანიჭებს მაყურებელი უპირატესობას და რატო? ინგლისურად და საკმაოდ დიდ პროტესტს გამოვთქვა იმის გამო, რომ აპოლოში, კონკრეტულად ამ კინოთეატრში ნაკლებად გვაქვს შესაძლებლობა ბათუმლებს, რომ ინგლისურად უყუროთ პრემიერებს. რუსულ ენაზე გამომდინარე იქიდან, რომ ინგლისური არ ვიცი, თუმცა ვცდილობ უყურო ინგლისურადაც, რომ ვისწავლო ეს ენა. უფრო მეტად ინგლისურენოვან, იმიტომ რომ თვითონ მასწავლებელი ვარ და ჩემთვისაც უკეთესია მოსასმენადაც და სასწავლადაც. ქართულად ახლა ძალიან ისე არ არის ნათარგმნი და ინგლისურით ლათესს არ ვიცი რომ ინგლისურ ენას გვყურო. ძირითადად რუსულად. რუსულად. რუსული გახმოვანება ბევრად უკეთესია არის, ანუ ვიდრე ქართული არ არის იმდენ განვითარებული ქართული გახმოვანება. ქართულზე ან ინგლისურზე რუსული არ ვიცი. ქართული გახმოვანებული ფილმები არ მომწონდა. თუ გახმოვანებაზე მიდგება საქმე რუსულად.
ვცდილობ რომ რუსულ გახმოვანებით უყურა უმეტესად. აი რუსულად გახმოვანებული უფრო მომწონს ქართულად, ანუ არა ვარ მიჩვეული და ძალიან იშვიათად თუ უყურებ ქართულად გახმოვანებულ ფილმებს. რაღაცა ზუსტი თარგმანიც არ არის ხშირ შემთხვევაში და ნუ რაღაც ტემბრი და ბევრი რაღაც არის ხარვეზები. ხარისხი. ხარისხი არ მომწონს. ხშირ შემთხვევაში სწორი თარგმანი არ არის ხოლმე. მოგწონთ ქართული გახმოვანებით ფილმები? კარგი გახმოვანებით კი. ეს ფილმები რა თქმა უნდა ქართულად უნდა იყოს და არამც და არამც არ უნდა იყოს რუსულ ენაზე, როგორც ეს დღეს ხდება ჩვენს კინოთეატრებში. ანუ არ ვუყურებ ქართული თარგმანიც საერთოდ ფილმებს. მულტფილმებს კი. ნუ რაღაც საყვარლად ახმოვანებენ ეს რაღაც მსახიობები და ძალიან სიამოვნებს. თანაბრად კარგად რო იყოს ქართულადაც ნათარგმნი უყურებდი თუ არა ქართულად? კი, როგორ არა. ამ ეტაპზე ვერ ხედავ მე გახმოვანების იმ ხარისხს ვერანაირ ფილმში, ვერანაირ საიცადათ უნდა კინოთეატრში, რაც უნდა იყოს და რაც მომეწონება და დააკმაყოფილებს ჩემს მოთხოვნილებებს. რა თქმა უნდა, კარგი იქნება ქართულადაც იქნება. კი, რატომაც არა. ფუ, კარგი ხარისხით იქნება გახმოვანებული, რატომაც არა. რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება, ყოველთვის გასაგები იქნება, შინაარსი ზოგადად ქართულად გახმოვანებული, რა თქმა უნდა. ბატონო გიორგი, როგორც ნახეთ, ძალიან ბევრმა რესპონდენტები ყავდა. დიახ, ძალიან ბევრმა ადამიანმა თქვა, რომ არ მოწონთ ქართული გახმოვანება და ურჩევნიათ ფილმი ნახონ ან რუსულად, ან მშობლიურ ენაზე, ინგლისურ ენაზე უმეტესად. და ძალიან ბევრმა გამოთქვა პროტესტი იმის შესახებ, რომ კინოთეატრ აპოლოში მათ არ აქვთ ინგლისურად ფილმის ყურების საშუალება, მაგრამ არავის არ გამოთქვეს პროტესტი იმის შესახებ, რომ მათ ქართულად გახმოვანებული ფილმების ყურების საშუალება არ აქვთ. როგორ ფიქრობთ, ვის უბრალოდ არის? აქვთ, მაგრამ დეფიციტურად, ანუ საკმაოდ მცირე რაოდენობით. ზედოდ რომ იცოდეთ, ქართველი რესპონდენტი არ არის უცველი რესპონდენტი. ამიტომ ყველა ამის თქვა, რომ ინგლისურად მიჩემნიაო, ნება მომეცი ცოტა ეჭვი გამოვთქვა, რომ არც ისე ბევრი მოხმარებელია ჩვენთან ინგლისურ ენაზე მოსმენილი ფილმებისა. ეს არ არის ლექციის მოსმენა, ლექციას უფრო მოუსმენ ინგლისურად, ვიდრე ფილმს, რომ აქ უამრავი ჟარგონია და უამრავი ქუჩური ინგლისური და ასე შემდეგ. მასთან არ ხდება ვერ გაიგო. უბრალოდ ამერიკელები არ ფლობენ ზოგიერთ ქუჩური ინგლისურს. და ვოთი თავარი შეკითხვა დავსვათ, ხო, რატო არ მოწონთ ქართული დუბლაჟი ხშირად? და ყველამ აღნიშნა თითქმის, რომ კარგი დუბლაჟი თუ იქნება, კარგი თარგმანი ჩვენ შემოდით ნახავდითო ქართული ენაზეო. Ну, მე მგონი აქ ორი თავარი მიზეზია. პირველი, უნდა იყოს გამოცდილება საკმარისი და უნდა იყოს საკმარისი რესურსი. ანუ ვიღაცამ უნდა ჩადოს თარგმანში დიდი ფული, რომ ჩვენ მივიღოთ ისეთი კარგი დუბლაჟი, რომელსაც ვე ფრანგები აკეთებენ ამერიკული ფილმებისა, ეგ ძალიან კაცრი რეგულაციებია, ხო, ან იტალიაში. ახლა გამოცდილება დიდი არ გვაქვს და ეს ნუ წლები დაჭირდება, მაგრამ ნუ ნელ-ნელა ეთყობა, აქ რაღაც ნაბიჯები გადაიქმნება, იმიტომ რომ ვალდებულიც ვართ, რომ კატონელზე გავშვათ ფილმები, არსებობს კანონი, ამაზე ცოტა მოგვიანებით. და რაც შეეხება რესურს, აი ვინ უნდა ჩადოს ამაში ფული, რომ ფილმები ითარგმნოს? ეთყობა კინოინდუსტრიამ, ხო, ანუ კინო გაქირავებამ. მაგალითად მე ვიცი, რომ არსებობს კანონი, რომელიც ავალებს აჯარიმებს კინოთეატრებს, რომელიც რეგულაციებია, რეგულაციებია, ანუ რა, აი ვოლუნტე სპეციალისტი ამ საკითხში არ ვარ, მაგრამ ვიცი, რომ კინოთეატრი, რომელიც უშვებს რუსულ ფილმებს, იხდის გარკვეულ ჯარიმას. ეს ჯარიმ არ არის დიდი, ანუ კინოთეატრი არ არის, ანუ ის კინოთეატრი ისო გადაიხადოს და მაყურებელს სადმიდის ეს თანხა. Ну, მიდის გასაგებია ბიუჯეტში. აი, კარგი იქნება თუ ეს თანხა, რომელსაც იხდის კინოთეატრები, რომ პირდაპირ ბიუჯეტის გავლით ისე ბრუნდებოდა ისევ იმ, ასე ვთქვათ, აი არ ვიცი, სააგენტო იქნება თუ რაღაც შეპესე თუ რაღაც, რომელიც იქნება დაკავებული ფილმების თარგმნა. რა მაინტერესებს ჩვენი, ანუ მშობლების თაობა, ანუ თქვენი თაობა, რაც ერთად უყურებდა რუსულად ფილმებს და მათ არ აქვთ ამაზე პროტესტი. ხო, არ გადმოვიდა მათი ეს არაპროტესტი რუსული ფილმებზე ჩვენ თაობაზე, ანუ იმ ადამიანებზე, ვინც უკვე მივეჩვიეთ. მივეჩვიეთ რუსული. არა, გაკვირვებული ინიცი არის, ნებდით, რომ ჩემი თაობა პროტესტ არ გამოთქვამს. დიახ. იმიტომ რომ მათთვის მისაღებია და ნაცნობი. მაგრამ აი ხო ხედავთ, როგორ გაიყო აზრები ახალგაზრდებში. ზოგმა თქვა, რომ ისე რუსულ ფილმებს უპირატესობას მენჯეთ, მაგრამ ისევ და ისევ დუბლაჟი გამოყვეს როგორც თავარი მიზეზი ამისი, ხო? ანუ რაღაცა უნდა შეცვალოს სიტუაცია, რეგულაციები ერთი კუთხით, ანუ კინოთეატრს უნდა უღირდეს ფილმის დუბლირება. კინოთეატრს თუ კიდევ ერთხელ ამბობ სააგენტოს, თუ ვინც ახდენს ამ თარგმანს, ასე თქვა, უნდა იყოს საკმარისი თანხები ჩადებული ამაში და
ну გემოვნება შეიძლება უნდა გამოცხადდეს რაღაც კონკურსი რა, ну პრიზი საუკეთესო დუბლაჟისთვის უნდა იყოს, ანუ აქ უნდა იყოს კარგი დუბლაჟი უნდა გახდეს და პრობლემაში მოდური საქმე. კარდ არა ქართულად გახმოვანებული, ანუ ის რომ ჩვენი თაობა, ჩვენზე უფრო პატარა თაობა და სოციალური ასპექტი რო განვიხილოთ ამ პრობლემას. რა პრობლემას უიქმნის ზოგადად? ქართულად გახმოვანებული. მე გამახსენდა ერთი ასეთი მომენტი. მე ვიყავი ყირიმის ნახევარკუნძულზე ჯერ კიდევ როდესაც უკრაინის შემადგენლობაში შედიოდა და მახსოვს რომ იქ დაავადეს კინოთეატრებს რომ აუცილებლად ყველა ფილმი და გადიოდეს ან უკრაინულ ენაზე ან მინიმუმ სუბტიტრებით და მახსოვს ძალიან დიდი ნებათა ღელვა იყო იმიტომ რომ მოგესმა რუსული მოსახლეობა ჭარბობდა რუსულ ენოვანი და კინოთეატრებმა ლამის ბოიკოტი გამოუცხადეს ანუ დახურავდა კინოთეატრებს ანუ გარკვეულ მომენტებში აი ამ პოლიტიკამ შეიძლება პოლიტიკური გასულიდება შეიძლება 2008 წლის შემდეგაც იყო რაღაც აგრძალვები რუსულად რუსულ სიმღერაზე რუსულ ფილმზე ზოგადად რუსულად გახმოვანებულ ყველანაირ პროდუქციაზე მაგრამ აგრძალვებისა საერთოდ არ მომწონს აგრძალვებისა და არ ჯერა იმიტომ რომ აგრძალვა რუსული სიმღერის რესტორანში მაგათეთ და მიმაჩნია ზამ პროვინციალის ხო შენ დააჯობა შენი ქართული სიმღერები ქართული სიმღერა კარგ რესტორანში, კარგად შესრულებული, დამიჭირეთ უფრო მოთხოვნად იქნება ყოველთვის ვიდრე რუსული პაპსა. კარგად, ვისაც ინგლისური ესმის, ანუ რუსული, ხო, როცა ჩვენ ხედავთ რომ რაღაც სიტყვა რასაც ითარგმნათ, თუ აზრი დაიკარგა. აი ესეც იყო, ეს ერთ რესპონდენტმა თქვა, რომ ძალიან საყვარლად ახმოვანებენ ფილმებს ანიმაციას, ხო, ანუ ეს მაგრამ ანუ კარგად არ ახმოვანებენ, ანუ იმ სიტყვებს, ასიტყვებს არის გამოყენებული, ანუ რუსულად უფრო კარგად ითარგმნება ალბათ, ესე გავიგე მე ვიდრე ქართულად. არა, აუცილებლად იქნება. ეს მომენტია, ეს შეჩვენა არ შეიძლება ქართული ენა ისევე სრულყოფილად აღიქვამს სამყაროს, როგორც ნებისმიერი სხვა ენა. ხო, მაგრამ არის რა. აუცილებლად იქნება შესაძლებობა? არა, ეს ყურია, მაგალითად ჩვენს დაგიოთ ერთ-ერთი ანეკდოტი, თუ როგორ რახმოვანებენ სომხურა თქვა თურქულად რაღაც შტირლიცზე ფილმს, ხო? ალასალეიკუმ ბორმან და სალეკუმ ალამ უნდა თქვას, თქვა გიტლერ, ხო? შე ცოტა საცაცეროდ, ხო? ინტროცე მიშოდუვართ რომ ზიქაი და რაღაც გერმანულს ხო დღეს სათაცოდ მაგრამ კიდევ ერთხელ მაგრამ ეს ყური ეჩვევა მეამნევა ეჩვევა იმიტომ რომ ყველა აბსოლუტურად ყველა ენა დიდარი ენა ეთანდება მეორე დიდარ ენაზე თავარია მიიღწიოთ ხარჯს და მას კიდევ ერთხელ მაგრამ უნდა ჩაიდოს ფული და უნდა გაჩნდეს მოდა გაჩნდეს მოთხოვნილება სახელმწიფოს როლი რა შეიძლება იყოს ამ პროცესში სახელმწიფო ჩემი აზრით უნდა იყოს სახელმწიფო უნდა იმოქმედოს რეგულაციები მე დაგავადებ შენს კინოთეატრს, მხოლოდ სიტყვაზე ვამბობ, 20% შეიძლება გაუშვა რუსული ფილმებისა, ნუ რუსულ ენაზე ფილმებისა, ისიც თუ რაღაც სოფლიო პრემიერა დგება, ან ინგლისური სოფლიო პრემიერა დგება, ინგლისური ფილმისა ინგლისურ ენაზე. კი, უნდა იყოს მხოლოდ კინოთეატრის ინგლისურად ფილმები, ან თუნდაც იტალიური იყოს ხართ. უნდა იყოს სოფლიო ენაზე, მაგრამ სახელმწიფო რეგულაციებით, მაგრამ ფურის აკუმულირება სახელმწიფო უნდა დაეხმაროს კინო ინდუსტრიას, კინო გაქირავების ინდუსტრიას, რომ ეს ფული საგაცედან აკუმულირდეს რაღაც სააგენტოში, რომელიც თქვა აი ამ საქმიანობას ხო წინ წაწევს. მაგრამ კი თორნიკე ბაქაქური ყავს ეხა Skype-ში, რომელთანაც გავაგზავნოთ თემას. თორნიკე მოგესალმებით. გამარჯობა. თორნიკე. გესმით ჩემი ხმა? დიახ, რა გესმის. რა რას იწევს ქართულად გახმოვანებული ფილმები? რა შინაარსის ცვლილებას, კონტექსტის ცვლილებას თუ რა შეიძლება გამოიწვიოს რუსულად გახმოვანებულმა ფილმმა ან ქართულად გახმოვანებულმა? თქვენმა გამოკითხვამაც აჩვენა, რომ თქვენმა გამოკითხვამაც აჩვენა ახლა რომ ძალიან ბევრი ადამიანი ითხოს იგივე ფილმების ნახვას ორიგინალ ენაზე. ან თუნდაც მართალია ქართულ ენას ხშირად არ ახსენებდნენ გარკვეული ხარისხის და გამო, მაგრამ ქართულ ინტერნეტ სივრცეს თუ დავაკვირდებით, გაცილები დიდია მოთხოვნა დღეს უკვე ქართულ ენაზე გახმოვანებული მასალის, ეს იქნება ფილმები თუ ტელესერიალები. და ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელმაც უკვე რუსული არ იცის, ურჩევნია რა თქმა უნდა რომ ქართულ ენაზე ნახოს ყველაფერი. ინტერნეტში ეს ძალიან შესამჩნევია, რატომღაც ეს არგუმენტი ჯერჯერობით კინოთეატრების ყურამდე არ მიდის, მაგრამ კინოთეატრებს რაც შეეხება კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც ასე მძლავრად ანუ რუსული ენა ქართულ კინოთეატრებში არის ასევე ერთგვარი კომერციული ინტერესებიც, იმიტომ რომ ამ რამდენიმე წლის წინ სხვათა შორის
თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის ხელმძღვანელმა თუ გვარის სახელის სწორად მახსოვს გაგაჩხეიძემ ახსენა, რომ საქართველოს და ბევრ პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყანაზე კინოს ანუ პრემიერების ყიდვის და დისტრიბუციის და რედისტრიბუციის უფლებები აქვს ნაყიდი რუსეთს და ფაქტობრივად საქართველოს ისე გამოვიდა რომ თითქოს იძულებულია რომ გინდა თუ არა რუსეთისგან იყიდოს. იღებთ ჩვენ რუსეთიდან ისე გამოდის რეალურად. ხო, ანუ გინდა თუ არა მაინცდამაინც რუსეთიდან იღებდა. რუსეთს შესაძლოა ინტერესიც ქონდეს რომ აუცილებლად რუსულად აჩვენო ძალიან ბევრი ფილმი. ეს რა ვიცი შეიძლება ერთგვარი კულტურული რაღაც ჰეგემონის ნაწილადაც კი შეიძლება მივიჩნიოთ რა. თუმცა საინტერესოა რა სირთულეები ხდება ზოგადად გახმოვანებისას. რა არის მთავარი პრობლემა? გახმოვანებისას სირთულეები ხდება ნამდვილად, მაგრამ უმჯობესდება, აღსანიშნავია ესეც. კინოთეატრებს რაც შეეხება, მართალია იგივე კომპანიამ გახსნა თბილისში მაგალითად ეს ახალი კინოთეატრი კავია, მაგრამ ამ კინოთეატრში უფრო მეტად არის ინგლისური და რუსული, ინგლისური და ქართული სეანსები, უფრო მეტად არის ვიდრე მაგალითად რუსთაველში და ამირანში. და დუბლიაჟი დაიწყეს სხვათა შორის და საკმაოდ ძალიან კარგი ხარისხის თარგმანი კარგია, მსახიობური შესრულებაც გახმოვანებისას საკმაოდ კარგია, მაგრამ მაგალითად ინგლისური სეანსები ხშირად არის ძალიან გვიან 10 საათზე, 11 საათზე ხშირად, რაც მოუხერხებელია ხოლმე ქართულ კინოთეატრებში. და გახმოვანებას რაც შეეხება, ანუ მეკითხებით ინტერნეტ სივრცის გახმოვანებაზეც? ზოგადად ფილმის გახმოვანებაზე. და რა გჭირს საინტერესო, რა გჭირდება იმისთვის რომ მივიღოთ მაღალი ხარისხის გახმოვანება? მაღალი ხარისხის გახმოვანება რომ მივიღოთ, საჭიროა თარგმნელს მივცეთ დრო, უთხრათ რომ ნამდვილად ხარისხიანად შესრულებული თარგმანი მოგვაწოდოს, დანარჩენ უკვე რა თქმა უნდა მსახიობზეა როგორ გაახმოვანებს, მაგრამ ქართულ ინტერნეტ სივრცეში დღეს რა ხდება, არის სრული კატასტროფა, იმიტომ რომ თარგმანი ხშირად აცდენილია რეალობას. და ეს ერთ-ერთი თავარი წამყვანი ბაზარზე ქართულ ინტერნეტ სივრცეში მაგალითად აჭარა, ანუ აჭარანეტი, რომელიც აჭარა გრუპის კაპიტალზე მოქმედებს, ესე იგი ჩაყლაპა ყველა სხვა საიტი, იმიტომ რომ ძალიან მოკლე დროში ბევრ პროდუქტს თავაზობს მაყურებელს, მაგრამ ეს ბევრი პროდუქტი ძალიან მოკლე დროში აი ესე ხარჯს ხვართვლით თარმიკე რომ მსგავსი უხარისხოდ გახმოვანებული, მე არავის არ ვაკმინებ, მაგრამ მსგავსი უხარისხოდ გახმოვანებული ფილმები ქართულად, იმიტომ იწევს მაყურებელში და ადამიანებში გაღიზიანებას, რომ რუსულად და ურჩევნიათ რუსულად უყურონ ან ინგლისურად ფილმს. ხო არა, ეს ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. რომ რუსულად გახმოვანებული არის უფრო ხარისხიანი, მაგრამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში რუსულად საიტების როლი მე მგონი მაინც უნდა აღნიშნოთ, მათ დაიწყეს გახმოვანება ქართულად და მე მგონი ეს უკვე არის წინ გადადგმული ამ სფეროში. კი, ეს საიტების როლი ნამდვილად უნდა აღნიშნოთ, რაც დრო გავა ალბათ უფრო მეტად დაიხვეწება ეს თარგმანიც ინტერნეტ სივრცეში, მაგრამ რაც დრო გავა ასევე დაიხვეწება კანონის და სხვათა შორის ევროპასთან დაახლოების შემდეგ იმდენად აღარ შეეძლებათ, რომ ესე პირატულად გავრცელდეს ყველაფერი თუნდაც ქართულ ენაზე ან ორიგინალ ენაზე ამ ქართულ ინტერნეტ საიტებზე, ანუ მაინც გაიზრდება წესით მოთხოვნა ორიგინალ ენაზე, მაშინ ადამიანი უნდა იცოდეს ინგლისური მინიმუმ, რომ შეძლოს უამრავი მასალის ნახვა. და თუ კინოთეატრში ვერ წევა. დიდი მადლობა თორნიკე, რომ დაგვიწმე დრო და იყავით ჩემი სტუმარი. მადლობა. დამატებით გიშურეთ. ბატონო გია ისეს. რა ისეთ აი აბრესპონდენტებს უფრო სწორად ექსპერტებს აღნიშნა, რომ პრობლემები გვაქვს დუბლეჟთან დაკავშირებით. გავიხსენოთ სიტუაცია წიგნების ბაზარზე. უამრავი წიგნი ცუდად ნათარგმნი, როგორც მეცნიერული თვალსაზრისით ვამბობ, ასევე ლიტერატურული, ჩემოდის ჩვენს ბაზარზე, ხო? ანუ იყო საქართველოში ძალიან კარგი სკოლა და თარგმანის სკოლა, რომელიც 90-იან წლებში დაიშალა, დაისაქსა, არ აღმოჩნდა იქ სტანდარტები და ჩვენ მივიღეთ ძალიან ბევრი ისეთი ლიტერატურა, რომელიც აი ჩემს ვერ ვიყენებ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ არის გერმანულიდან, ფრანგულიდან ნათარგმნი, ისე რომ უბრალოდ არ წაიკითხება. ანუ ეს შემდეგ დაემართა იგივე კინო დუბლერს, ხო? ანუ არაფერი ტრაგიკული არ ხდება, ამას შეიძლება კიდევ ერთხელ დრო, ანუ დახვეწა შეიძლება ყველაფერი, ამას შეიძლება რეგულაცია, ანუ სამართლებრივად უნდა იყოს კანონში გასაზრული ის, რომ რაღაცა პროცენტობა უნდა და უნდა მისცეს დრო, მაგრამ უნდა მისცეს დრო კინოთეატრებს, აი
Имат кацелеби токто свахерхебиат гацуито матерума ირიბა შეიძლება ბუნებრივად უფრო გავრცელდება არეალი რუსული ენის მწოდნების მათვის უკეთესია და ამიტომ პირველი რეგულაცია მეორე უნდა მოიძენოს საშუალები ფულის აკუმულირებისა და მესამე ვთქვათ მე ამისი რა ხდება ამ კინო ინსტიტუტებში რუსთა ანუ დაწესებულებებში ხელოვნების უნივერსიტეტში სადაც უნდა არსებობდეს დეპარტამენტები, კათედრები კონკრეტულად ამ მიმართულებით. მე მგონი კიდევ ერთი შეგვიძლია დავამატო ჩვენი სამოქალაქო თვით შეგნება, რომელიც უნდა ითხოვდეს ქართულად გახმოვანებულ ფილმებს. მე უფრო მეტ პატის უნდა ცოდეთ ქართულ ენას და უნდა უყურადეთ ქართულად. უნდა შეთავაზება აუცილებლად სათანადო მოთხოვნა. ჩემი აზრით და შეთავაზება უნდა უსწრებდეს მოთხოვნას, მე მგონი ეკონომიკაციც ასეა. ჯერ შეთავაზება და აქ როდესაც ისინი მოიკოჭრებენ, ხო ხედა, მოთხოვნა არის, ბუნებრივია ყველას ის ეროვნულ ენაზე მოისმინოს, ხო? მაგრამ როცა ის ხდება სუდ პროდუქტს, ის მას ურჩევნია იყიდოს სხვა პროდუქტი. ალბათ თუ ჩვენ გადავალთ სულად ქართულ გახმოვანებაზე, ნელ-ნელა ეს დონეც აიწევს და ხარიშხიც მოიმოს. და რა იცი, მე ექნება კონკურენციაც, მაგალითად მე უკვე შევალ იმ საიტზე, აი ინტერნეტ საიტებზე იყოს ხოლმე, სადაც მე დახტება უკეთესი უბრალოდ. აი საიტი უკვე კონკურენციაში უნდა იყოს, ალბათ კონკურენციაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია, რომ დაგვიწერეთ დრო და იყავით ჩვენის თანაც საკმაოდ სასიამოვნო ხეთან ერთ-ერთი. დიდი მადლობა. მე და შეგვიძლია კიდევ ნახოთ ლევან ხუჯაძის კინოთეატრ აპოლოს დირექტორი ლევან ხუჯაძე გვიპასუხებს, რატომ ვერ ხდება სათანადო რაოდენობის ქართულად გახმოვანებული ფილმების მოწოდება ჩვენი მაყურებლისთვის. ნახოთ ვიდეო. მაყურებლის მოთხოვნაა, რომ მაშინ იყოს ჩვენთანაც პრემიერა, როცა სხვაგან არის. ეხლა ერთი კვირით დაგვიანებათ, ან მით უმეტეს ჩვენთან ისეთ მოუწესრიგებელია ონლაინ სივრცე, რომ შეიძლება ერთი კვირითაც რო დააგვიანო, შეიძლება სადმე გაიპაროს მე ფილმი და უკვე ჩვენ გვეკარგავთ ნაყურებს. როცა ჩამოდის ჩვენთან ფილმი ქართული გახმოვანებით, ეს შემთხვევა იმ პერიოდს, როცა უკვე ჩვენთან იყო, ანუ ქართული გახმოვანებული დუბლირება ჩამოდის ცოტა უფრო გვიან. თბილისის სტუდიები მუშაობს ქართულ გახმოვანებაზე და ისინი იმ შემდეგ გვაწვდიან დუბლირებულ ფილმს და მე იქ კონკრეტულად რა პროცედურები მიდის, მე ისე არ ვარ ჩახებული. სხვა ქალაქებში სადაც რამდენიმე დარბაზიანი კინოთეატრებია, იმათ აქვს საშუალება, რომ ძველი ფილმი დატოვონ და შესაბამისად დაამატონ ქართულად გახმოვანებული ფილმიც და ჩვენ გარდა ანიმაციების, ახ ანიმაციები თქვა ჩვენთანაც რჩება, იმიტომ რომ ანიმაციები ესე ხშირად არ გამოდის. და ამიტომ ერთი თვით რჩება ხოლმე და შესაბამისად ქართული გახმოვანებაც ესწრება. ჩემი მიდგომა არ პირადი, რომ ქართულად უნდა იყოს გახმოვანებული ფილმები. უბრალოდ შემდეგ არის უკვე ეს ტექნიკური საკითხი და ამ ტექნიკურ საკითხს ჭირდება მოგვარება. რამდენიმეჯერ იყო შემთხვევა, როცა ფილმი ჩამოვიდა უკვე ქართული დუბლირებით და ინტერესი არის უფრო დაბალი ასაკის მაყურებელში, სტუდენტები და სკოლის მოსწავლეები, სკოლის ასაკის ბავშვები, არა უფროსები არჩევენ რომ უყურონ რუსულ ენაზე, იმიტომ რომ სხვა გახმოვანება ურჩევნიათ. თუმცა ეხლა მე ვფიქრობ, რომ ბოლო პერიოდში უკვე გამოსორდა და გახმოვანება ქართულად დუბლირებულის კარგია. ნელ-ნელა დროთა განმავლობაში ჩაანაცვლებს ქართულად გახმოვანებულ ფილმებს. ანუ რაღაც პერიოდი ჭირდება, როცა უნდა შეიქმნება სტუდია პროფესიონალური, რომელიც იმუშავებს კონკრეტულად კინოთეატრების დუბლირების ხარისხზე და იქნება შესაბამისი სტანდარტი. სახელმწიფოს რეგულაცია უნდა ქონდეს, მაგრამ ისეთი არა, რომ შეზღუდოს ბიზნესი. ახლა მომხრევარ რომ ქართულად იყოს ფილმები. თუმცა ხა მეორე მხარეა, რამდენად არის შესაძლებელი. იმიტომ რომ ჩვენთვის არის ბევრი დამატებით კიდე უფრო მეტი ხარჯი ქართულად გახმოვანებისთვის.